ეს actions არის ძალიან მნიშვნელოვანი რამე Photoshop-ში, რაც არის დამატებული. Ну, დიდი ხანი, დიდი ხანი ეს Photoshop-ში არის. Ану action რა, მოქმედება. Როდესაც რაღაც ერთ ფაილზე მუშაობთ, ეს არ არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ძალიან ხშირად არის, როდესაც გაქვთ ერთი ტიპის სამუშაო შესაძლებელი ბერ ფაილზე. შეიძლება შენ იცი ხო Photoshop-თან რაღაცა შეხება. ხომ ძალიან ისეთი აუცილებელი რაღაცა არის. აი დავუშავოთ, ჩვენ გვაქვს ეს landscapes, რამოდენიმე სურათი გვაქვს და ეს landscapes გვინდა ყველა გავაშავოთ, რომ დავუშავოთ და ყველას დავაწეროთ, დავუშავოთ წელი, სიტყვაზე ვთქვათ კალენდარს ვაკეთებთ, ან რაღაცისთვის გჭირდება, ხო? მოდით ნახოთ როგორ ხდება ახლა ეს. შევიდეთ Windows-ში და ავარჩიოთ actions. ზემოდან მეორე არის, ნახეთ. და ეს რისაშველებას გვაკეთებს, გვაძლევს, იგი რომ ჩავიწეროთ რაღაცა მოქმედება და მე ეს მოქმედება დავუკრათ, ასე ვთქვათ, რაღაც record the play. აი როგორც ლეიერებში გვაქვს ქვევით, ისე უნდა ავარჩიოთ ეს ახალი create new action. დავაწყებით. და დავარქვათ მაგალითად black and white BW უბრალოდ. ხო? და record. აი ნახეთ უკვე ქვევი ჩაერთო წითელი. ეს ნიშნავს რომ იწერს, მაგრამ ეს როგორც ვიდეო ეგრე კი არის წეს რომ ხან გლობას ჰქონდეს ნიშნობა. ყოველივე მოქმედებას იწერს უბრალოდ. ამიტომ თქვა რამე თუ შემეშალა, შემიძლია გავაჩერო და დავბრუნდე ერთი ნაბიჯით უკან. აი როგორც ჰისტორი ისე აკეთებს ამას. ეხა მე ჩართული მაქვს, მაგრამ ეხა ამ მოძრაობას არ იწერს. გამოჩდება შემდეგი ნაბიჯი, რომელსაც ჩაიწერს. მე მინდა სურათის გაშავთეთრება. ამისთვის შევდივარ image-ში adjustments და hue and saturation-ს დავაწყები. აბა ნახო. ესე იგი ეს მენიუ არ მახსოვს გავიარეთ თუ არ, მაგრამ ზემოთ არის ფერების, შეგვიძლია ფერების შეცვლა სურათისთვის. ხო, თუ გინდათ ბარემ გავიაროთ ესეც. აი ნახეთ, შეგვიძლია ეს hue, ანუ hue-ს ვწვლით აქ ზემოთ. შეგვიძლია ეს saturation-ო სიმკვეთრე, ხო? მოვაკლოთ ან დავამატოთ. Colorize თუ ჩაურთავთ, ხო? ერთ ფერში გაგვიკეთებს მთლიანად სურას და ესეც შეგვიძლია ამასაც შეგვიძლია ფერი უცვალოთ. მაგრამ ფერის შეცვლაზე კიდევ სხვადასხვა საშუალებები არის და იმას გავავლეთ. ეხლა ჩვენ უბრალოდ გაშავთეთრება გვინდა, ამიტომ hue დავაყენოთ შუაში როგორც იყო, ხო? Colorize გამოურთოთ. ნოლებზე დავაყენოთ უბრალოდ და colorize გამოურთოთ, ხო? და ეს saturation ახლა ჩავწიოთ სუქვევით, რომ -100-ზე იყოს. და ესე გაშავთეთრთ, ანუ ესეთი გვინდა ჩვენ ამ შემთხვევაში რა იყოს. და არის, მითხარი? დაი კონტრასტის მომატება მინდა ახლა ცოტა და ახლა კიდე ერთ მენიუში შევალთ, ხო? Image-ში შევიდეთ, adjustments და აქ levels ავარჩიოთ. Image-ში adjustments ავარჩიოთ levels. და ესე ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა არის. ეს adjustments გახსოვთ, აქედანაც ვაკეთებდით. აქედან შეგვიძლია, უბრალოდ მე ახლა გამარტივებისთვის image-დან ვაკეთებ ყველაფერს, იმიტომ წინალზე აქედან ვაკეთებდი. ეს level-ში აი ეს რაც ჩანს, ეს არის ჰისტოგრამა ქვია ამას. ეს არის ჩვენი სურათი, როგორ გამოიყურება, აი სურათის ფერთა გამა აი ესე გამოიყურება. მარცხნიდან თუ მოუმატებთ, სურათს ამუქებს, ანუ უფრო კონტრასტულს ხდის. და აი მარჯვნიდან ხო, უფრო აღიარებს. მაგრამ ამასაც თავისი საზღვარი აქვს, ანუ არ შეიძლება რომ ანუ სურათის გადაღების დროს ხო იცით ექსპოზიცია, ხო? არ შეიძლება ძალიან გადავანათოთ. ანუ აი ამას თუ ესე მოხსნით, ხო, ძალიან გადანათდება. Ну, თუ არ გინდათ ეგეთი ეფექტის მიღება, ხო? თქვა თუ არ გინდათ, რომ ეს ის მოხსნათ საერთოდ.
რუბელი. მე თუ მინდა რომ პრინციპში რაღაც ინფორმაცია იკითხებოდეს, შემიძლია აი აქამდე მოვიტანო, ხედავ? აი აქ ინფორმაცია არ არის, ცოტა გაღიავდა აი ამის ხარჯზე. მაგრამ ამის იქით უკვე მე ინფორმაციას ვშლი, ამიტომ აი ეს დეტალები წაიშლება. აქეთან მხრიდან აი შემიძლია ოდნავ მოვაჩვეჩო აი იქამდე, სადამდეც აი ეს იწყება. აი ერთი ხაზი აი აქ შემიძლია კონტრასტი მივიღე. რომ ნახოთ როგორი იყო და როგორი გახდა, შეგვიძლია ეს პრევიუ ჩაურთოთ და გამოვრთოთ. აი ცოტათი მოუმატე კონტრასტი. Მე პრინციპში ეს ყოფნის მოდით ერთი წელიც დავაწეროთ და ნახოთ მე სხვა სურათზე როგორ გამოვა, ხო? ავიღოთ type tool-ი, ტე აწერია იცით, ხო, ესა? დავაწეროთ აქ უბრალოდ დავუშვათ 2015. 2015. მე ძალიან პატარა ისა მაქვს არჩეული ფონტი, ამიტომ command-ის დავაწვევი, მოვნიშნავ ტექსტს და გავზრდი. ორასით დავწერე მე. მაგრამ ტექსტის ჩვეულებრივი ობიექტი შეიძლება გახდეს და ამიტომ ტრანსფორმით, როგორც ბაბუების პორტრეტი გავწერეთ, მაგითაც შეგვილია. ანუ აი ამაც დავაწვევი და Ctrl T და ესე შემიძლია გავჭიმო. ой მე აქ რაღაც მომენტში გამომირთვია ისა რა ქვია მოდი მე უცებ დავაბრუნებ თქვენ თქვენთან ყველასთან არის ხო ეს წითელი ნიშანი ანთებული ხო არის წითელი ფანტი მე შემთხვევით დამეჭირა რაღაცაზე და გამომერთო ამიტომ მე უცებ დავაწვევი ისა და გავაკეთებ ამას იგივეს და ანუ აი ნიმუშისთვის საკმარისია მგონი ხა ამას შეგვიძლია ფერიც დავუმატოთ და კიდე ბევრი რამე მაგრამ ნიმუშისთვის საკმარისია პრინციპში შეგვიძლია ეს დავაბრუნოთ ეს სურათი ისევ და flatten image გავაკეთებ და ამით თქვათ ეს მოქმედება დავასრულოთ, ხო? თქვათ მეტი არაფერი არ გვინდა. და რამ გავგებარია იქა? კაი, თუ ვინმე მერ გაიგებს ამას თავიდან ახსნი. ეხა მე გავაჩეროთ ეხა ეს მოქმედება, ხო? ჩაოლებთ აი როგორც მაგნიტოფონზე არის. როგორც იყო stop და play და record-ი, აი stop-ს დავაწვევით. და შეინახა, ესე იგი, ჩვენი მოქმედება, რომელსაც ქვია BW, ანუ black and white. შეიძლება როგორც folder-ი ესეთი ის არის. ანუ ეხა გაშლილია და მოდით აი ესე მოვკეცავ და მე აქვს სხვა ისინიც მაგრამ action-ები. ეს action-ები რომელიც არის Photoshop-ში ისედაც და რომელიც შეგიძლიათ არის action-ები რომელიც არის ჩაუწეროთ Google-ში ხო? Free actions ან შეიძლება passion action-ებიც იყოს. შეიძლება ეს action-ები გადმოტვირთოთ, შეინახოთ და სხვადასხვა ეფექტები შეგიძლიათ დაადოთ მერე ფოტოებს. არის, როდესაც tell folder შეგიძლიათ დაადოთ, მაგრამ მოდი ახლა ამ შემთხვევაში გავაკეთეთ უბრალოდ ერთ სურათზე დადება. ანუ მე მაქვს აი ეს სურათი, მოდით ახლა გავხსნათ სხვა landscape-ი. მაგალითად, დათვებზეც გამოჩნდება პრინციპში, ანუ მეორე აი ის რო გქონდა რაღაცა ზღვის ხედი რო არის. კი, Photoshop-ში გახსენი. გახსენი ხო, როგორც ცალკე სურათი. და ეხლა ნახე რომ გავხსენი ეს action-ები ჩანს ხო თქვენთანაც. აი ეს BW მონიშნეთ და დააჭირეთ play-ს. და აი გააკეთა. ხო, უბრალოდ მე ერთი შეცდომა დავუშვი, ჯობდა არ დამეპტყელებინა. ხო, action-ში, იმიტომ რომ ნახე ხა ეს სურათი უფრო პატარაა ვიდრე ის და ამიტომ 2015 უფრო დიდზე დააწერა და ჯობი არ დააპტყლოთ და მაგ შემთხვევაში ორი ლეიერი მექნებოდა და შემიძლია მე ის შევცვალო. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი ნაბიჯი თუ გაქვს, შეგიძლია მე
გაიმეორა. ხომ? კარგი, მაშინ იცი რა გავაკეთოთ? ეხა შემდეგი ლექციისთვის მაშინ მოვამზადოთ, წინასწარ მოვამზადოთ ერთი მასალა და შეინახეთ ეს მაშინ drive-ში, ხო? და მე შემდეგზე გამოვიყენებ და მაგაში ჩავსვავთ მე აი ჩვენ image-ს. ამისთვის აი ეს iPad-ი რო გადმოვიწერეთ. iPad folder-ში პირველ რიგში აი ეს iPad PSD მე მგონი მეც განვწერე. გავხსნათ. მე გადმოვწერე. Da, este mi-a mult ce ariți în asta. Gauzna ta este stewardă de sit. Da, tu ești prin avit. Ai, e ca mereu am de rog avocatul. E zic, pirul rixi, e camus acule, bah, e mind rog am aș merge ceau sau ce imige pirul merge ca avocatul, da, vale, bah. Mara mere e strianat, mind rog am izgan ca avocatul, reclama. Patru mai cele, avides bannerze, an, da, ușor să adrați. Журналში ეს თვითონ ამ ჩვენი აპლიკაციის რეკლამა იქნება. ამისთვის თვითონ აი ეს სივრცე მინდა რომ გავზარდო, იმიტომ რომ ამაზე მინდა რომ ვითომ ეს არის რეკლამა როგორც თქვენი აპლიკაცია, თქვათ შეგვიძლია მოვიხმაროთ ბორდზე, თვითმფრინავის ბორდზე და ამიტომ თვითმფრინავსაც დავსვავთ მე, კიდე სტიუარდესასაც დავსვავ და ამაში მე ჩავსვავთ ჩვენ image-ს. Amas chem de lecția să gau, că te putem ca să aulit perspectivă și rogor unde imagii și ceasmă. Eha, vizalot, ce în mașina în format este gadi de ba rogor unde. Ce în transforme vizalot, magram esari, am chem tot tuiton format este gadi de ba. Am și tu ce val, tu ești imagii, anurat se hebla, surat copri imagii are. Da, mă uniști la canvas size. Ha? Ac dagit era tuiton, am surat izoma. Da, თქვა თქვენ თუ იცით მთლიანად დოკუმენტი რამ ხელა უნდა იყოს, მაგ შემთხვევაში შეგიძლიათ რომ მოამატოთ, ან თუ იცით რამდენი გინდათ უბრალოდ რომ მოამატოთ, ხო, ამ სურათს, მაგ შემთხვევაში ჩავრთოთ relative, ჩავრთოთ relative, იმიტომ რომ მე ვიცი რამდენი მინდა რომ მოამატოთ, რამდენი სივრცე მინდა რომ მოამატოთ. Სანტიმეტრები თუ ჩანს თქვენთან, გადაიყვანეთ პიქსელებში. ხო? Და სიგანეში დაუწერეთ 800. Da, სიმაღლეში დაუწერეთ 1000. Anu, ზემოთ ქვემოთ. Da, ეს ხედავთ, შემიძლია მიმართულებაც მივცეთ. Თქვა თუ მინდა რომ მარტო ქვევიდან მოამატოს, აი ამ წაკმოვნიშნავ წერტილს. Თუ მინდა რომ ზევით მოამატოს ეს სივრცე მოვნიშნავ ქვევით. Ან მარჯვნივ მარცხნივ შესაბამისად. Მე მინდა რომ ცენტრი იყოს მონიშნული, რომ აქედანაც მოამატოს თანაბრად, ხო? 400 აქედან, 400 იქიდან, 500 აქედან და 500 აქედან. Amitom ese davtoveb da vetqi okeis da nakhet moamata ese sivrce. Eha modit chavsvat stewardesa. Shegvilia a ese regit chavsvat, mara modit itsit rogor gavaketot, rogor tsegan gavaketet. File
და place-ით ჩავსვათ, ხო? Ai stiuarda sa ceașta este linkit. Place și ședi, file, place. Da place embed mieți, ha? Eha, am stewardess-a zet, daușat mear, vici, vis rogori peris isekneba, ho, surat, imis da mihedit, meris sheutsvit, tuiton am stewardess-a chat smulobis pers. Imitor es asa vtkva chveni ragatsa brendirebuli vitom aplikatsia aris. Me am shemtkhovashi minda daushat ro lurjat khondes, ia sami spertasmeli ki aretsves, lurji etsves. Moitsadet davlodot tamars. Modit, ახლა ნახოთ როგორ იცვლება ფერი. Ესეც ანუ smart object-ია. Გახსოვთ როგორ ჩავსვით ჩვენი პოსტერი, ხო? Და Illustrator-ში რო ვცვლიდით და მერე Photoshop-ში რო ინახავდა. Იგივეს აკეთებს სურათზეც, რომელიც გვაქვს როგორ smart object-ი ჩასმული. Აი ეს იკონკა ნიშნავს smart object-ს, ხო გახსოვთ? Amitom amas ro davatsveb, me shemili akve shevtsvalo, magram me bare minda ro qualgan sadats am stewardess-as chavsvav, qualgan iqos mere erti da igive faili shetsvili, kho? Amitom orjer davatsvebi da gamixsis titon am saqis surats. Ekha shetsvlis feri shetsvlistvis ramodenime varianti arsebobs, rogor zambevi ragatsa Photoshop-shi, mara modit ori vnakhot. Erti aris roșia videt, ertitutit, ho image, adjustments, da selective color. Amit, ჩვენ შეგვიძლია ავარჩიოთ რაღაცა ფერი და იმ ფერში შევიტანოთ ცვლილებები, მაგრამ ცოტათი უნდა ერკვეოდეთ აი ამ ფერდაშლაში, ანუ აი ეს cian are cisperi, magenta are, an gasot otferci da sa zero geonevali. Ai magic mag. Tu ai tot ce gled garci, o ta e ha nahal ta e zirita di dominanti peri rari, ho? Peri ta smi uhtai, ho? Magenta sa nu ai esperi, ho? Da, ai ce milia magenta și esperi tu ca movaglo. Esperi ce milia movamato. Vedeți, ho, sahis pers are heba, imitor, metvito naiz magenta mac monișnuli. Tumsa, ciota magenta, sahis și ne bam top celeba, sahis și ciconios, gaulena. Amitom, es, ce n-am, am istuit să-mi goni arca mogat geba. Sua variantim da hot. Ce n-aș fi William Movnișnot, cancel zdavacire, ce n-aș fi William Movnișnot, erti peris mihet, uitam, ce monișnul e bil nahet, lasoti, am quick meskit. Შეგვიძლია სხვანაირად გავაკეთოთ. Select-ში შევიდეთ და მოვნიშნოთ color range. Აქ თვითონ აქვს დამახსოვრებული მაგალითად skin tones, shadows, ან რაღაცა კონკრეტული ფერები, მაგრამ ჩვენ გვინდა რაღაცა კონკრეტული ფერის მიხედვით ფერი რომ მომინიშნოს, ხო? Აი რომ გამოვდივარ აქეთ პიპეტკა ჩდება, ხო? Da, avarciot, ia sam nisperi magram, modit, ai ciotati, ai acrodat, obi, tu tam gaciune, trak, moniș nuli. Nahe, dracu pro iset pers moniș nav, tai tkvat. Pipetka pers niș nav, ho? Ai ia sam nisperi moniș net. Da, mere, ai ce gile, ai sfuzine, sracari, zemot, ho, es amot zraut, da, nahal, ai rac naglep șarta, ti supro, viseti arakuiam, criticulia, satka, terizm, nu arta, upro patara, tonaloba, sirebs. Rac upro moumatept, ho, i supro med pereps,
ბეტონალობა შემოიყვანს და თავისთავად ეგრე იქნება, ხო? იასამნისფერი კი არის, მაგრამ მოკეცებში ცოტა უფრო რუხია. ან და აი ამ ტონალობებსაც შემოიყვანს. აი ისე გავაკეთოთ, რომ აი ყველაფერი მონიშნოს, ხო? პრინციპში შეგვიძლია 200 მივცეთ, ჩემთან ყოველ შემთხვევაში ესე ჩანს. გააჩნია რა ადგილი მონიშნეთ. ოკეი, მივცეთ და ნახოთ, აბა როგორ მოგვინიშნა. პრინციპში კარგად არის მონიშნული. აი ხელი გამოტოვა, მაგრამ რაღაცა მაინც იქნება კიდე დასამატებელი. აი ეს არ შეიყვანა მაგალითად. ამიტომ ლასო თული უნდა ავიღოთ, shift-ს დავაჭიროთ და კიდე მოვხაზოთ ეს ადგილები, ხო? რაც გვინდა რომ დავამატოთ. ოკეი, დააჭირე? ადაჭირე. ხო, ანუ ყველაფერი რაც იასამნისფერი არის, ყველაფერი მინდა რომ შევცვალო. არ გამოვიდა? მანახე. ძირთად მომიშოთ ახლა თუ ძალიან ზუსტად არ გვიქნება მონიშნა არ აღწევს. და შეგვიძლია ახლა ჩავასხათ რაღაცა სხვა ნებისმიერი ფერი. და მერე შეგვიძლია კიდე ცვლილება გავაკეთოთ. მოდით ახლა დავამატოთ ლეიერი. Create new layer ქვევით. და ეს მონიშნა ხომ აქ დამახსოვრებული? და ჩავასხათ ამაში ფერი. მოდით ყვითელი ჩავასხათ, აბა. ყვითელ ფერს ვასხავთ ახალ ლეიერში. მონიშნა გვაქვს უბრალოდ აი ამისი. ჩავასხით, ხო? არ გამოვიდა? მეცა? მოდი. ბრენდინგ მოდი ხო გახსოვთ აი აქ ლეიერებში რო არის, ხო? მულტიპლაი რო ვნახეთ წინა ლექციაზე და სხვადასხვა ოვერლეიც ვნახეთ. ეხლა ვნახოთ color, ანუ ჩვენ უბრალოდ გვინდა რომ ფერი გადაედოს. Color გავაკეთეთ. ნახეთ, ეს რას აკეთებს? ანუ უბრალოდ ფერს ცვლის, თორე ხო, ამ ფერს შევცვლი ჩვენ, თორე აი ამ ჩრდილებს და ყველაფერს ტოვებს. შეიძლება კარგად მე არ მომნიშნე და ამიტომ მე ფუნჯით უნდა მივახატო. მაგრამ ჩანს, მაგრამ პრინციპში გამიკეთა. ფერი შემიცვალა.
blending mode-ში ავარჩიოთ color, ანუ აი აქ ჩამონათვალი რო არის layer-ებში რო არის. Normal რაც არის მონიშნული და ის გავაკეთოთ color. Normal დააჭირე და ნახე რა გაიშლება menu. Და არჩიე color. ხო? აი ახლა შეგვიძლია უკვე აი ეს ვცვალოთ. ამისთვის როგორც აი სურათს რო ვაშავთ თეთრები, შევიდეთ image-ში, adjustments და hue and saturation. ხო? დავაჭიროთ colorize და ახლა აქ ვცვალოთ. ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად ცეთი მკვეთრი ფერი იყოს, ამიტომ saturation მოვუმატოთ ბოლომდე. და ახლა hue ამოძრაოთ იმის მიხედვით რა ფერი გვინდა. აი მოდი ვისაც რა ფერი უნდა ის ფერი გააკეთოს. ან თუ თქვენ თვითონ გახსოვთ აპლიკაცია რა ფერებში გაქვთ, ხო? შევხანეთ. მე ვფიქრობ რომ თქვა შეიძლება ესეთი ბურჯი. კარგი იყოს. ხო, ამით შევცვალეთ ფერი. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მერე კიდე ამას არ დავაბრწყელებთ, ამიტომ მერე შეიძლება თუ მოგვინდება კიდე შევცვალოთ. ეხლა უბრალოდ შევინახოთ ეს კომანდეს და გამორთოთ და ნახოთ რომ აქაც შეიცვალა. ხო, iPad-ი სადაც არის ჩვენთან. რამდენ შეიძლება დამჭირდება, შემიძლია გადავით დავაჭირე ისევ ამას და გადავალ ისევ იქ, ხო? კარგი, რახან ეს სტიუარდესა ესე ყავს გახსნილი, თან აქვე რაღაცას კიდე გაჩვენებთ. და ამით დღეს უნდა დავამთავროთ, ხო? და დანარჩენს მაშინ შემდეგზე გავაგრძელებთ. მოდით ისევ დაბუდეთ ამ სტიუარდესას ფაილზე, ხარ დაგიხურავთ. მაშინ კიდე ერთ უი დაგიშდა? მოდი შენ მაშინ ცოტა ხანი ჩემს გვერდით დაჭექი, კაი? ა ხო. რო შეინახეთ ეს ფაილი, კაი? სტიუარდესა და iPad-ი. ისა, ვინც დახურეთ, მაშინ კიდე ერთხელ დააჭირეთ, ხო, ამას? ხო. და მოდი ერთ რაღაცას განახებთ აქ. შემდეგზე კიდე სხვანაირ რეპს გავაკეთებთ, მაგრამ ესეთი ის გავიაროთ ახლა. Puppet Wrap ქვია ამას. ამ ფერს მე არ მოვკიდებ ხელს, ამიტომ იყოს უბრალოდ. აი ქვედა ლეიერი მონიშნეთ, თვითონ ორიგინალი ლეიერი სადაც იყო და დავშვათ მე მინდა რომ აი ეს ტევანი ხო? აუმოძრაო, თქვა ცოტათი უფრო გაწეული იყოს. ან თქვათ თავი გადაუხაროთ მარცხნივ ცოტა. რას ვაკეთებთ ამისთვის? ამისთვის საჭიროა რომ ობიექტი იყოს ამოჭრილი, ანუ დაბრტყელებულ ობიექტზე ამას არ აკეთებს. მონიშნული მაქვს ეს ობიექტი, შევდივარ edit-ში და puppet wraps ვაწვევი. და ნახეთ ესეთი გაჩნდა ესეთი ბადე. ანუ ესეთი ბადე შემიკრა. edit-ში არის ეს. ამის შემდეგ უნდა დავაფიქსირო თვითონ ამ სხეულზე რაღაც ადგილები, რომლის გარშემოდაც მინდა რომ იმოძრაოს, მე რე თვითონ მომცვილება. და დავაფიქსიროთ მაგალითად როგორც ადამიანს აქვს ხოლმე, ხო, აი ეს სახსრების ადგილები, სადაც შეგვიძლია რომ გამოძრაოთ, ხო, თქვა ხრები. ეს ის არის რო გვაქვს, მე სადაც მივალთ, მე გავშდება ესეთი pinpoint-ები, ხო? ხრები დავაფიქსიროთ.
კისერი დაუფიქსიროთ. აი, editში რომ შევედით, ხო, wraps, ხო? თვითონ გაშტევა, მე ამ ბადის მე, თვითონ ის არის რო არის, ის არის, ხო, დააკლიკე სახსრებზე, აი თქვა, აი აქაც, აქაც. კოჭთან შეგვილია, მუხთან. და ამ შემთხვევაში, ну, აი აქ კიდე შეიძლება იდაყვებზეც გავუკეთოთ. და საკმარისია. მოდით ახლა ნახოთ რა შვება, ხო? ეხლა ეს დაფიქსირებული რომ აქ შემიძლია ნებისმიერ ადგილს რომ მეც მინდა რომ გამომოძრაო, იმას დავაწვე და გავწიო. აი ნახეთ ახლა თავს მაგალითად ესე შეუულია რომ გაწიოს იქით. ტევანის მინდა რომ გავწიო, ხო? ხო, ფერი მე მეგონა რომ მარტო ტევანს იმას შეშაცვიდი და ამას არ შევინახავთ ახლა უბრალოდ მინდოდა რომ რახან მონიშნა გვაქვს, ხო? ბარემ რომ ნახოთ. ხო, პრინციპში თუ გამომოძრავ, რა თქონდა ეს ფერი არ მაქვს, მე ცალკე ლეიერზე მაქვს და ამიტომ მაშინ დამეწყელებინა. ხო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ესეთ რაღაცას აკეთებს. ეს ფაფეთვეფი ეგეთ რაღაცას აკეთებს. მე ამას არ შევინახავ. უბრალოდ აი განახებთ, რომ აი ხო, ეს რაღაცა. გამოგივიდა გიორგი? ხო? ანუ ეს მენიუს გავიარეთ. შემდეგში მაშინ აი პერსპექტივში ვნახავთ როგორ აკეთებს ამას. და დავამატებთ სხვა რაღაცებსაც. კარგი იქნება თუ ამას შეინახავთ. თუ არ შეინახავთ, პრინციპში არ არც იმდენი რამე გავაკეთებია, თუ კიდე შემდეგში უბრალოდ canvas size მოვამატებთ და ამ სტიუარდესას რაც იცმევა, ისევე დავტოვებთ. ან თქვათ მაგ ფეჩასმას მაгазиნ უიწვალებთ თუ ეხა. ეს კერძაჭი ან alt z-ით უნდა გააკეთო. ხო? კაი, არ იწავთ მაშინ ამის შენახვაზე. მაშინ დავალებას მოგწერთ, ხო, ისევ ჯობია, რომ მინდა რომ მაშინ აი ამ ესე იგი პეკეჯი გამომიგზავნოთ, ან ჯობია რომ პეკეჯი გამოაგზავნოთ, პეკეჯი გააკეთეთ, გამომიგზავნეთ, ხო? თამარჩენს გააკეთეთ მომასობაში დავალებას და დაამატებთ კიდე აი ამ აიკონის გაკეთებას, მაგასაც მოგწერთ. და შემდეგში მაშინ აი მაგას ავაწყობთ. ხო, package-ის გაკეთებაზე ჩვენ იყავი, ილუსტრატორში ვაკეთებდით, ხო? package-ს. ანუ აი ამ შემთხვევაში, ხო, აი თქვა, აი მე ნახე სხვა დავაყენე ისინი და მოდი უცებ მაშინ იმასაც აგიხსნი, რა ქვია, crops და ორი წუთი უნდა მაგას სულდა. მარიამს ეტყვი, რომ ესე იგი file-ში თუ შეხვალ და ეტყვი package-ს, ხო? შეინახავს სურათებსაც და ფონტებსაც. თუ ფონტს არ აქვს, რა თქმა უნდა, შეზღუდვა შენახვაზე. მე გადმოვწერე სულ უფასო ფონტები, ამიტომ არ უნდა გქონდეს მაგას შეზღუდვა, მაგრამ თუ თქვენ იყიდეთ რაღაცა ფონტი, შეიძლება დაგიწეროთ, რომ მაგ ფონტს ვერ შევინახავ. მაშინ წირებში უნდა გადაიყვანოთ, ან იმ ადამიანმაც უნდა იყიდოს ეს ფონტი. მოდი ახლა უცებ ნახოთ crops რომ მეკითხებოდი, შე რა გინდოდა, ესე იგი, რომ ფორმატი დაგეპატარავებინა თუ პლაკატი შემოგეჭრა თუ crops რას პროფი რაში გჭირდებოდა სოფო. ხო. აჰა. აი ესეთი რაღაც არის, ახლა აქ არ მიჩვენებს, ახლა არ მოიძებნე, დაკეტილი გაქვს უბრალოდ, თორემ აჩვენებ. აი. აი თქვა, თქონდა დიდი ზომის, ხო, შენ ეს. ეს ილუსტრატორია, უბრალოდ სოფო საინტერესებდა, როგორ უნდა მოჭრას. აი დაუშვათ, იყო ფორმატი ამ ხელაა, ხო? და ეს გადადის. ხო? დაუშვათ ეს ანდა და იმას ვერ მოარგე. კროპი, ანუ ილუსტრატორში ან არტბორდი არის, ხო? და უნდა თვითონ არტბორდი დააპატრაო ან გაზარდო, ან თვითონ სურათი უნდა შემოჭრა, ან კიდევ აქ ეგეთი რაღაცა clipping mask. ამისთვის ავიღებ rectangle tools, ხო? თვითონ ოთხკუთხედს. შემოვხაზავ ფორმატზე. ფერი არ მჭირდება მაგ შემთხვევაში. უბრალოდ უნდა იყოს შემოხაზული ფორმატი. მოვნიშნავ აი ამ ორივეს. მე მგონი მარჯვენა კლიკზეც აქ ეგ. ხო, მარჯვენას თუ დავაწვევი მარჯვენა კლიკს, ხო, მაუსზე. მე clipping mask ვეტყვი და პირდაპირ შემოჭრის. მე შემიძლია შეგინ თუ გამოძრავ. ან უთხრა რომ release clipping mask.
კაი, მაშინ შემდეგზე გავიაროთ, ხო? მე მომწონს ეს შენი პლაკატი, ძალიან ცეთი არა ქვია. ცოცხალი არის და თან ფოტოშოპიდან ფოტოშოპს გამოიყენე და ისწავლოთ, ხო? მაინც კარგი ანუ ყოველ შემთხვევაში რაც არ შეგვიძლია იქ გააკეთო, იმას იქ გააკეთებ და ამას ალბათ დაამატებ, ხო? ხო, კი გაგდო, ნუ იწვალებთ ახლა მაგის შენახვაზე, იმ კანვასს აისუცებთ გავზით და თან ლაშაც მოგვემატება ალბათ შემდეგზე და მაშინ ეს არის, ხო? გიგი, აბა რა გიორგი, მიდი. კარგად, კარგად.